Samushao ადგილების შექმნა, სიღარიბის შემცირება და ორნიშნა ეკონომიკური ზრდა. Სწორედ ეს იყო ისაკითხი, რაზეც დღეს 2022 წლის მთავრობის პირველ სხდომაზე ისაუბრეს. ჯანდაცვის სფეროს წარმომადგენლების თქმით, საქართველოში პანდემიის მეექვსე ტალღა უკვე დაიწყო. საქართველოს ჯანდაცვის მინისტრის ზურაბ აზარაშვილის განცხადებით, ომიკრონ ვარიანტის გავრცელების გამო ქვეყანაში ჰოსპიტალიზაციის მაჩვენებელი გაზრდილია, თუმცა ეს შტამი პაციენტებში ჯერჯერობით მსუბუქად მიმდინარეობს და საქართველოში გარდაცვალების მაჩვენებელი შემცირება. დღეიდან ჯანმოს ადგილობრივი ოფისის და ჯანდაცვის სამინისტროს თანამშრომლების მიერ დაკომპლექტებული მობილური ჯგუფები ახდენენ ჰოსპიტლების ადგილზე მონიტორინგს, როგორც ინფექციის კონტროლის კუთხით, ასევე რეანიმაციის და COVID ინფიცირებულების მკურნალობის კუთხით. საჭიროების შემთხვევაში ჩვენს მოქალაქეებს შვიდად და უსაფრთხოდ შეეძლებათ ჰოსპიტალში მკურნალობა. მთავრობის დღევანდელ სხდომაზე გასული წელიც შეაჯამეს. საქართველოს პრემიერ-მინისტრის ირაკლი ღარიბაშვილის განცხადებით 2021 წელს საქართველომ ორნიშნა ეკონომიკურ ზრდას მიაღწია. სწრაფმა ეკონომიკურმა აღდგენამ საშუალება მოგცა ჩვენ მნიშვნელოვნად გაგვემჯობესებინა ძირითადი ფისკალური პარამეტრები, კერძოდ მთლიანი შიდა პროდუქტთან მიმართებით მთავრობის ვარ დაგეგმილი 60.1%-ის ნაცვლად 50%-ამდე შემცირდა, ხოლო ნაერთი ბიუჯეტის დეფიციტი თავდაპირველად დაგეგმილი 7.6%-ის ნაცვლად შემცირდა მშპ-ს 6.1%-ამდე. ასე რომ კიდევ ერთხელ მინდა თქვა შეჯამებისთვის, რომ 2021 წელს ჩვენ მივახციეთ ორნიშნა ეკონომიკურ ზრდას. საქსტატის ბოლო ინფორმაციით 2021 წელს წლიური ინფლაციის დონე 13.9% შეადგინა. მაშინ, როდესაც საქართველოს ეროვნული ბანკის მიზნობრივი წლიური ინფლაცია არის 3%. საქართველოს ფინანსთა მინისტრი ლაშა ხუციშვილი ინფლაციის ზრდას მსოფლიო ტენდენციებით ხსნის. ვერ იქნება ინფლაციასთან მიმართებაში გამონაკლისი საქართველო, იქიდან გამომდინარე, რომ COVID-ის ერთ-ერთი, ესე ვთქვა, თანდევი ეკონომიკური უარყოფითი ეფექტი არის ინფლაცია. ინფლაციის ისტორიულ მაქსიმუმებს ხედავთ ჩვენ სავაჭრო პარტნიორებშიც და მსოფლიოში. შესაბამისად, მნიშვნელოვანია ის, რომ ის ღონისძიებები, რომლის გადადგმაც ხდება ფისკალურ ნაწილში, რომელიც არის, ესე ვთქვა, დეფიციტის შემცირების, მკვეთრი შემცირების მიმართულებით, ასევე ეროვნული ბანკის მხრიდან პოლიტიკის გამკაცრების მიმართულებით, გვაძლევს იმის, ვთქვა, გარანტიას, რომ ინფლაცია არ გადაიზრდება, ეს პროცესი ინფლაციურ გრძელვადიან ინფლაციურ პროცესებში. მთავრობის წარმომადგენლებს ჯერათ, რომ ფასების ზრდა ერთჯერადი და დროებითი პრობლემაა და საზოგადოებას პირდებიან, რომ 2022 წელს მათი მთავარი საზრუნავი ახალი სამუშაო ადგილების შექმნა და სიღარიბის შემცირება იქნება. ანა ალელიშვილი, ევრონიუს ჯორჯია.